მოგეს როგორ ყველა სტრესს წარმოგიდგენთ. GTA 5, მაგრამ ეს უბრალოდ GTA 5 არ არის. პირველ რიგში მინდა რომ მოგილოსოთ ახალი წელი მრავალს დაესწარეთ 2019-ს და მეც დაესწარეთ კიდევ. და მოკლედ ესე იგი დღეისათვის ან გეგმები იყო რომ ანუ მომელოთ ახალი წელი თქვენთვის და კიდე ანუ 2019-ის გეგმები მინდა რომ გითხრათ რა. მოკლედ დღეისათვის გეგმები დაუწყებ რა მოდი. ანუ სტრიმები მექნება მაღალი ხარისხის. ანუ 2019-ის რაც იქნება ახლა გეგმები რა. ანუ მინდა რომ სტრიმები ყოველთვის მაღალი ხარისხი თქონდეს. ობიექტ შევეცდები რომ მაღალი ხარისხის სტრიმები გავუშვა ხოლმე ყოველთვის. და ისა ვიდეოები რა თქმა უნდა მაღალი ხარისხის. ანუ ანუ ობიექტ ვიდეოებს მაღალ ხარისხით ვერ ვიღებ რა. ანუ კაი ხარისხის არ არის. და მირჩევნია ხოლმე რომ Nvidia-ით გადავიღო, მაგრამ Nvidia ისწრებს ხო? ანუ კარგი ისინი არ არის ჩასმული, აი მაგალითად გაფორმებული რაღაცები. ასე რომ შევეცდები რომ გადავიღო Nvidia-ით ხოლმე ვიდეოები, Nvidia-ს პროგრამით. და რა თქმა უნდა, ახალი თამაშები და დაუმატო. ახლა GTX 1070 გვაქვს უკვე 8 GB-იანი და ყველა თამაშს გაკაჩეს, ასე რომ ახალ თამაშებს თუ შევძლებ მეგობრებო, იმას ვიზამ. აქვე გადავიღებ ხოლმე. შევძლებ რა, უნდა დავამატო რამე ახალი თამაში, გავტესტავ ნახავ როგორია თუ კარგია რა, მომეწონა და რამე გადავიღე მე და რაღაცას დავდებ რა. განახეთ, მე შეაფასებ და უკეთესი რა. ხო, კიდე GTA 5-ის ვიდეოებიც მე დავდო რა. ანუ მარტო Fortnite-ის და ეგეთ სხვა თამაშებს ვერ დავდებ. ანუ ეხა მინდა რომ გადავიღო GTA 5-ის ვიდეოებიც ბარემ და ანუ არ ხსენ მინდა რომ რაც შეიძლება ბევრი რამე გადავიღო რა. ანუ მარტო Fortnite-ი არ მინდა რომ იდოს. ასე რომ GTA 5-ის ვიდეოებიც იქნება 2019-ში. ესე იგი, კიდე highlight-ებს გადავიღებ ხოლმე. highlight-ებს გადავიღებ. highlight-ებს გადავიღებ ხოლმე, მეგობრებო. Fortnite-ის ანუ kill-ებს რო გავაკეთებ ხოლმე დაუმონტაჟე. და მე დავდებ რა. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ. დარწმუნებული ვარ, ყველას მოგწონთ. რაღაც ჩემი highlight-ებს რო აკეთებ რაღაც პროექტისავით. ეს ხო რა, თან სახალისოც არის რა. ესე იგი, ეგ highlight-ებიც იქნება. კიდე goal-ი, ესე იგი, YouTube-ისთვის რა მაქვს არის რომ კონდეს ავიდეთ 500 subscriber-ამდე, სანამ 2019 წელი დამთავრდება, მე მგონი ავალთ და მეც ცრავალთ, რავი. კარგად მივიდივართ, უკვე ორ თვეში ავიღე დაახლოებით 100 გაუწერ, კიდე 100 გაუწერ ავიღე ორ თვეში, სამ თვეში. მე მგონი კიდე ავალთ რა 500 გაუწერამდეც პრობლემა არ იქნება, მე მგონი და 500 გაუწერზე მინდა რომ გავთამაშება გავაკეთო 1000 V-Bucks-ის. ანუ ძალიან მინდა რომ გავათამაშო და მე მალე თუ ავალთ 500 გამოწერზე მაგარი იქნება, მაგრამ YouTube-ი ანუ გვიშლის რა ხელს რა. ანუ გამოწერს ვიმატებ, მაგრამ მე მაკლებს და შევეცდები რომ ანუ ისე გავაკეთო რომ ამ YouTube-მ არ დამაკლოს რა. კიდე კამერას გამოვიყენებ ყველაფერში. ანუ ეხა ამ ვიდეოში არ მინდა კამერა გამოვიყენებინა, მაგრამ თითქოს ყველა ვიდეოში გამოვიყენებ კამერას. ყველა Nvidia-საც შეუძლია რომ კამერა გამოიყენო, ასე რომ Nvidia თვითონ გადაიღო ვიდეოს, კამერას გამოიყენებ და მოკლედ აი იქნება რა, ყველაფერი. მოკლედ დღეისათვის მეგობრებო, სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ მინდა რომ გადაგიხადოთ დიდი მადლობა, ვინც ჩემთან ერთად ხართ ხოლმე YouTube-ზე, სტრიმებზე და ყველგან რაული. ასე რომ აცერტი ვუწამ. ახლა ვეფენულიზე ვფასო. ხო, მოკლედ კიდევ გილოცავთ ახალ წელს, კიდევ ერთხელ მრავალს დაესწარით და მოკლედ დღესაც ეს იყო ესეთი გიჟი პაპა ყავს და YouTube-ზე შევესწები რომ ბევრი ვიდეო გადავიღო ხოლმე რა. თითქოს აი თითქმის ისა 4-5 ვიდეო დაიდება კვირაში და სტრიმებიც რა თქმა უნდა შევესწები რომ რაც შეიძლება ბევრი იმას ხნა და ესაც მეგობრებო, სულ ეს იყო. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს. მრავალს დაესწარეთ, იმედია მოგეწონათ, გამოიწერთ არხი და ასევე დაალაიქეთ, ვინც გახარებულები ხართ 2019 წლისთვის. ასე რომ კარგად იყავით და გემშვიდობებით დღესაც სულ ეს იყო. ჩაო, ჩაო. კარგად აღმოჩნდეთ.